პირდაპირ გლიჯა 100 გრადუსი ემოციამ ეგრევე გრძელდება. მანარია. ბიჭია. მე გახლავართ რეჟისორი ლევან წულაძე. ძალიან მიყვარს კვება. ის რიმაყვარი გამახსენდა. ძალიან კარგია. ხორცი უფრო გიყვართ თუ ბოსტნეული? უი. აი ცოტა ბევრს ვიღებ, მაგრამ რა ვქნა. ეს არის მერლინ მონროს კოცნა. მე ესეთი ნაზია. მომზადება თუ გიყვართ თქვენ? მაიმე, დავიღუპეთ. აბა, წავიდა. ხო. რასუნია რო იცოდე, გაუმარჯოს შემქმნელს, გაუმარჯოს თანხმოსაც და გაუმარჯოს მაყურებელსაც. რა დიდი მადლობა. გენაცვალოთ ჩემთან. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება წყნეთის ტისქვილში. გამოვყევთ. აქ 4-ვე სეზონი ულამაზესია, ბუნებასთან სიახლოვე გვაქვს, ჩიტების ჭიკჭიკი გვესმის, გვაქვს ასევე მყუდრო დარბაზი, სადაც ბუხრის კაცატყუზე შეგვიძლია მივირთვათ ჩვენი უგემრიელესი კერძები. მე ვარ ალექს ნათაძე, ტისქვილი ჯგუფის ვარესტონის ბრენდ-შეფი. ჩემი მისია ყველა სტუმარმა თავის გემოზე მიირთვას. დღეს ჩემი სტუმარია ლევან წულაძე, მოგესალმებით. ეთილიკოს ჩემი ფეხი პირველად ვარ. რეჟისორი ძალიან მიყვარს კვება. ეს ჩემ კონფიგურაციასაც შეეთყო. და როგორც ვიცი, დიდი გურმანი. გურმანად ალბათ მივიჩერ თავს, მაგრამ მე ვეტანები ყველაფერს, თუ ის შემოქმედებითა და გულით არის გაკეთებული. ფიქრობ, სახლური გემოები ეყარება? ხაჭაპური, კეცის, ჭადი გურიაში მახსოვს, წვადი სამეგრელოში. ვეცდები რომ ბოლომდე ის სიამოვნოს და მიირთვას თავის გემოზე. მზად ხართ? კი ბატონო, კი. თქვენ უფრო კლასიკური გემოები გიყვართ თუ მოდერნისტური? მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ კონსერვატორი ბუნებით, აი არ მიყვარს ავოკადოს, ანათალი, ბროწეულის დანასუნით, კუს, ნაფსქვენით, ხინკარ არ მესმის. მე მიყვარს როდესაც გნაცნობი რამე კერძი არის მომზადებული ძალიან კარგად. ხორცი უფრო გიყვართ თუ ბოსტნეულის? ხორცი კი. ნებისმიერ მდგომარეობაში და ნებისმიერი ნაჭერი ცხოველის ბოდიშით ჩემი კაცჭამიური მისთვის, მაგრამ წვადი გნება თუ გინდათ კუპატი ქათამის რო არ ვაწყენიო, შქმერული მაგალითად. რომელი კუთხის კულინარია უფრო გხიბლავთ? დასავლეთ საქართველოს. დასავლეთ. მიგზიანი, ჩემო ბატონო. ცხარე. მომზადება თუ გიყვართ თქვენ თვითონ? კი როგორ არა. ოღონდ მე მიყვარს ისა. ან ინვესტანტი ჯონო ჩაიფიქრო ეს. მე უნდა იკამათო. არა, ბიჭო, არ დავიღუპოთ ეს, მაიმე, კონდარი არა გვაქვს. ძილ, მაიმე, მერკეთების და დავიღუპეთ, მარნდა გვაქვს. ეს თავგადასავალი მზადების განსარევია. მე მეტი კითხვები აღარ მაქვს. მე უკვე ვიცი, რასაც მოგიმზადებთ. მოგიწევთ ჩემ კულისებში და ერთად მომზადოთ ერთი კერძი. უკვე საინტერესო. აბა, ესაკახოთ? კი. ესე. როგორი ვარ? ფეშენ. ეს იქნება ღოლის ფერდი, ჟავის სალათი უნდა ავაწყოთ. ჯერ აი მწვანე ხავხი უნდა დაჭრათ. წვრილად. კი ბატონო. თავიად შევიწყინო. კითი არ გემეჭრას, არ დავიღუპო. ამას შევჭამ. ესეა? კი. კინძი კი ბატონო. ჟავე კიტრი, ჟავე პამიდორი, როგორ მიყვარს ახური ზეთი. ხან გადაურიე. ცოტა გურულად უნდა. აი, უნდა მოუმატო. აბა, წავიდა. აი ეს. მე მიყვარს მარილიანი, ასე რომ ცოტა ბევრ დავაყრებ ბევრთვის. ესე დავალა. ესე? კი, ეს არის დამწვარი კარაქი და აქ არის სოიო соуსი და ნიორი. ხედავ შენ. ვახ, დამწვარი კარაქი ეს საერთოდ პირველად გავიგე. ხედავ შენ. ხო. რასუნია რო იცოდეთ. იმის გარდა რომ აი ამ ფერდს რა თქმა უნდა ვაგემოვნებთ, კიდევ გვექნება გრილზე შემწვარი გოგრის სალათი ბაჟეთი, ზემოდან მოჰყვება პატარა სიმინდის მჟავის სალათი. გვექნება კიდევ იმერული კუპატი, მაგრამ ექნება ბროწეულის და ღვინის მინანქარი. კიდევ გვექნება ნელი მომზადების საქონლის ნეკნი, რომელიც მარილში ცხება. მე ჩვენ ამ მარილს დავამტვრევთ და იქიდან ამ ნეკნს ამოვიღებთ და მარილშივე გამომცხარი კარტოფილის პიურეს მივატანთ. მე არ უკვე დორბე მომდესკას რა. და გვექნება კიდევ ეკალა. უი, განსარევი. რომელსაც ძალიან უხდება შებოლილი სულგუნი და თხელი მჭადი. ჩემს გულში ჯექით, ჯონ ბატონო. დადგა დეგუსტაციის მომენტი. დადგა მომენტი საზეიმო. უიმე. კუპატი, ბროწეულის და წითელი ღვინის მინანქრით. ბიჭია. თქვენი შედევრი, აბა, გემრიელად მიირთვის და ველი შეფასებებს. აუცილებლად. დავჭი მარტო ბიჭო.
დავიწყოთ ესე იგი ეკალა ჩემი იმერეთი ჩემო ბატონო აბა ურა მაგა იმერეთ არჯობი არაფერი დედამიწაზე მაგარია არ ვიცი რა გამახსენდა მაგრამ იმერეთი რო გამახსენდა და გულიაც და ყველაფერი კარგი ძალიან კარგია ესე ხო არაჩვეულებრივი არაფერი ზედმეტი არ იყო აი ყველაზე საშიში ჩემთვის ეს არის იმიტომ რომ აზიარება არის ბაჟეკი ვიცი მაგრამ კვახის რაღაც ამბები ეს პირველად მესმის ეგეთი რამე წითლები რა არის არ ვიცი მაგრამ რაღაც კარგია მაგარია ბოდიში ასე გამომაძღათ რომ მაშობი მაგრამ ძალიან გემრიელია უნდა გამოგიწყდეთ რომ ესეთი რამე მე პირველად გავსინჯე თქვენ ხედავთ როგორ დილს გავჩერდი უცებ აღმოჩნდი კვახოფანი მაგარია ბაჟე არაჩვეულებრივი ზომიერად ყველაფერი შეიმაზულია ეს არის მთავარი ძალიან მაინტერესებს ეს მარილში გამოცხარი საქონლის ხორცი ამიტომ ეს რო არ გადავიღო პირველ რიგში მიქნები დამნაშავე იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მაგარია უი როგორი თურმე არის ნაზი უი აი ცოტა ბევრს ვიღებ მაგრამ რა ვქნა სული მძლევს უიმე როგორი ნაზია ძროხის ხორცი წარმოგიდგენიათ პირდაპირ იშლება ჩანგალზე ესეთი არ გენახოთ ძალიან უცნაური რამეა ვერც კი ავხსნი ძალიან მაგარია და მე არ გამსინჯა ამის მაგვარი არაფერი შურით მიყურეთ თუ გინდათ რა მათისკენთ მაგრამ ეს უნდა შევჭამო ფიანას მაგარია რაღაც არაჩვეულებრივია ამისთან არაფერი არ გამისინჯავს არსად საერთოდ ქართულ სამზარეულოსნაირი არაფერი არ არსებობს ამ სამყაროში ეს არის იმერული კუპატი მინანქარში გლაზურს რომ უძახის ჩემნაირი აბდალა ხალხი სიამოვნებს ცოტა რომ მე ვსინჯავდა თქვენ ვერა ის რიმაყვალი რაღაცებს გამახსენდა სუნიც ალბათ მოვიდო და არ წაიქცენ ოპერატორები მეშინია იმიტომ რომ ძალიან მაგარია მას უშევჭამ თქვენის ნებართვით მაგარია ეს ბროწეულის თუ ალუბლის წვენია წითელი ღვინო ძალიან გემრიელია ტირის ისეთია მეც ტირი და ყველა ის ტირის ვინც ამას არ სინჯავს და მიყურებს ამის დატოვება არ შეიძლება როგორი რამე გამოვიდა პირდაპირ რომ გლიჯა 100 გრადუსით იმან ემოციამ ეგრევე გრძელდება ეხლა კიდე რაშიც მეც მივიღე მონაწილეობა იმას გავსინჯავ თქვენის ნებართვით ალუბლის თუ რაღაცის საწეველია რაღაცა უცნაური აბა მაგარ უი ეს ალუბალი არის ძალიან მაგარი რამე პირველად მეს გავსინჯე ეგეთი რამ და ამ ხორცს კიდე იმ დამწვარმა კარაქმა უხნა რაღაცა თუ ამუხნა არ ვიცი რომ რაღაც ისე განსხვავებული გემო აქვს ისეთი კარგი ახ ჩემი გაკეთებულია უნებრივია კარგი იქნება მართლა კარგია დღეს ასე ამ ფუნქციით ვარ რომ თა უნდა ვილაპარაკოთ რომ ხმას არ ამოვიღებდი ისე გადავყლაპავდი ამას ყველაფერს ძალიან გემრიელი ასე რომ ახასნაირად გავედი ფინალში ბიჭო ძალიან მაგარია ყველაფერი ძალიან მაგარია ეს არის სიურპრიზი თქვენი სახელობის კერძი გაკეთდა რას ლაპარაკობ ეს არის შემწვარი დორადო თხილით და ჯონჯოლის соусით ამ კერძს უნდა დაარქვათ სახელი თქვენ და ჩვენი მაყურებელი რომ ამოვა მოითხოვს ამ კერძს ერთი თვის მანძილზე მენიუში იქნება ვაიმე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ახლა ეს როგორ ამნერვიულდი ახლა რაღაცა არასწორი არ დავარქვა ეს არის მერლინ მონროს კოცნა უიმე ესეთი ნაზია დედა სურნელიც მაგარი აქვს მერლინ მონროს ამბორი დავარქვათ ერთი თო დაუძახეთ მე რაც გინდათ ის დაარქვით
შტაბ-შტილება არის შესანიშნავი. აქ ვისაც ქართული სამზარეულო გიყვართ, განსაკუთრებით და აფასებ და გინდათ კიდე რაღაცა მეტი აღმოაჩინოთ ქართულ სამზარეულოში, ვიდრე აქამდე იცოდით, მოგზანდით, ნახოთ კმაყოფილები. ძალიან ბედნიერი ვარ რომ მოხვდი აქა, ჩემო ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ძალიან. აქედან მე არ ვიცი წავიდე თუ არა. ძალიან დიდი მადლობა. გენაცვალოთ ჩემი თავი. ახლა ცოტა გამიჭირდა ამდენი ხალხი რომ მიყურებდა. ახლა თქვენ რომ გამორთავთ ამას, რომ მივასკადები ამას ყველაფერს კაც ვერ გამაჭერე. მაშინ ამას კიდო გადავიღე. მასაც კი გადავიღე. რაც ჩაფიქრებული მქონდა ყველა გემო ამოიცნო. ძალიან კარგი გურმანი და ჭამელი აღმოჩნდა. და თქვენს თუ გნებავთ ამ კერძების დაგემოვნება, გელოდებით წნეთის ტისკვილში. მე არ გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ სტუმართან ერთად. უра, ლამაზი ხაჭაპურია. იგი მადლობა რომ გამიცოცხლეთ ბებია. გადასარევი, ყოჩა. მე რო ხალხი მგონია რომ ცხეთაში სალოცავა დადის, თურმე ამ ხაჭაპურზე დადის? მე ერთო შენ. გადასარევი. ხვალ დავბრუნდები. ან მდინარით, ან ხმელეთით და გაფიცხებულ ვერსიას რომ ფონომდე გამიცოცხლოთ, ბებია დილით ჩაის. ყოჩა ბატონო ალექსია.